Didi politikuri tamashi Goris Sakrebuloshi, tamjdomare Okruashvilis tanagundeli gaxda muadgile Burjanadzis. Otkhi komissiis khemzvanelis postebi ki Koberidzem, Mezurishvilma, Razmadzem da Chxikvadzem gadainatsiles. Ara dgemde dazustebit ar uitsodi, me chema fraktsiam daaqena chemi kandidatura, me ar uitsodi khla ბოლოცუთამდე მივიღებდი შესაბამისებს თუ არ მივიღებდი. ამ შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე, ეს იყო ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი. თამაშგარეთ დარჩენილი იოსებ ფარელაშვილი. გორჩი ქართული ოცნება იარკი ოქროშვილი ყოფილა თურმე. განაცხენებული თავისუფალი დემოკრატები და ნაციონალები. ეს კოალიცია მამიცა საქართველოს თავმჯდომარედ ქართული პარტიის წევრის არჩევას და მოადგილეთ ბურჯანაძის პარტიის წევრის არჩევას, ეს უკვე ბევრ ამაზე მეტყველებს. მომდა წინააღმდეგი ვარ ასეთი ფორმით საქართველოს შედგომის. რა მოხდა პოლიტიკურ კულუარებში, ვინ ვის გაურიგდა და ვინ რის მიხედვით მიიღო თანამდებობა და რა იქნება ამის მერე? დატოვებს თუ არა ფარელაშვილი საკრებულოს? დღეს კვირის რეალობა პირდაპირ ეთერში შეცვლილი დროით გავა. ჩვენს კითხვებს გორის საკრებულოს ახალი თავმჯდომარე და ის პირები უპასუხებენ, რომლებმაც თანამდებობები მიიღეს და დაკარგეს. ვიწყებთ 19:45-ზე.